89 მაისიდან საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების საეთერო მაუწყებლობა შეწყდა. Აღნიშნულმა ფაქტმა საზოგადოების დიდი ნაწილის გულის ტკივილი და ბევრში აღშფოთებაც კი გამოიწვია. Საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ხელმძღვანელობამ საჭიროდ მიიჩნია ერთგული ტელემაყურებლისთვის განემარტა, თუ რატომ შეწყვიტა ტელეკომპანიამ საეთერო მაუწყებლობა. Იმის გამო, რომ დღემდე ერთსულოვნებისთვის მაუწყებლობის ლიცენზიის მინიჭების საკითხი არ გადაწყვეტილა. Telecompania Evricam Oriatas Summit Lis Pirvel Mais, Otxliani Halchak Rulebis Vadis, Amutsurvastan Ertad, Sapatriarkos Televiziastan, Momavali Tanam Shromloba, Agari Surva, Rizgamots Ertsulovneba Saete Romauts Reblobis Gare Shedarcha. Telecompania Evriki Sagan, S.A.T.R.O. Mautrevlobis, Helsekulobis, Vada, Dagim Tavda, Chuen, Da Samtohaut, Evriki Shenzon Lubom, Agar Gagzela. Amitom Chuen, Idulebuli, Vateha, Gavide, Holot, Sakabelo Mautrevlobit. An Visatsak, Sakabelo Mautrevlobom, Holot, Masak, Sasholebaro, Gukulon. Amis Gamma, Mokta Iserom, Kolazeu Pro, Naklebat Uzrun Kopili Pena, Chueni Mosaklobisa. Colazu pro care penas muac da mi s-a șoleba. Romelta tu știi că asta cu trebuni nu găsi vigavit. Tazu că doi bătuți record cu cuat nobili au stat chrama și din să cartul să patriar cu televizia ar sulu ne pe site rom auz că blopă și au tot. Raz niște șeț că s-a dat cu site rom auz că blopă. Tehnicul adrom can vart o tesaris adamie ne birom ne bit sar ge blopă în satelitul de sa cabelo televizie bi se șoale pe bitan internet televizie bi tisini fer șeț le pe nu curo să patriar cu televizia ar sulu ne sați realurat ase țări de macură bășe sa cu titi tuheli gamoizui am pact. Pat cu în televizie. Iaris kerzo iurdeul subiecti, rogorc telecompania Evrica, da, am tot cu un șoris samartlebrivi urtier tobe, iaris or kerzo subiect șoris samartlebrivi urtier tobe, rașit comisia verereva. A ce heba alternativul sparos, da, ghida sturept, rom, cu un gaut satelitit mauts pe blobis licenzie, garda misa sa ca veloxolis gamo enebit mauts pe blobazet cu un scompania asta, cu autorizația, cu icneba sa șoaleba, mauts pe blobis licenzie. Senzia, sigurist că am urmărit că aici am concursit cu zid, dar ucu mașcăm de grad să cartolog a dat și prul maud să bolovaze, dar cam atâvi subte, dar sigurul i resurse, tu cu un companie, rogort schwa telecompanie, să te cne bate să șoaleba miron sigurul spectru. Telemaqurebelta saquradghebot sheguizliav tkvat rom ertsulovnebis qureba sakartvelos mashtabit dainteresebul mosakhleobas sheuzlia sateliturim mauzqeblobit kompaniya Blacksisatis aseve Silk TV-s Kavkazus TV-s sakabelo da internet televiziebis sashualebit amastanave sapatriarkhos televiziis gadatsemebis nakhva shesadzlebelia ertsulovnebis ofitsialur webgvertsa da svadasva sotsialuri kselis meshveobit sapatriarkhos televizia ertsulovnebam shetsqita kholot saetero მაუწყებლობა. Მადლობა მინდა გადაუხადო კომპანია Blacksisat-ს, Kavkazus TV-ს და Silk TV-ს, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მათ აბონენტებს შეუფერხებლად შეეძლოთ ეყურებინათ ტელეკომპანია ერთსულოვნებისთვის. Საკმაოდ საწყენი იყო იმ ფაქტის გაგებაც უბრალოდ, რომ თქვათ თქვენი მაუწყებლობა საერთო მაუწყებლობა შეჩერდებოდა. Როცა თავიდან გავიგე, რაღაცა არ არის ავლად მეჩვენა. Პირველ როგორ შეიძლება თქო. Მაგრამ როცა შემდეგ უკვე თქვათ სხვადასხვა Informațiile sunt movis minima asta, dacă au șire bit, da, scuzați, scuzați, Adamian, mi-ați mit, trebuie să amasă, dacă au șire bit, mi-au tăiat ură, reală, basta, conda, sahmeda, sahmeda, sam suharo, eu, pe grob de mașini, vei, tu ai rom, la rața, cu zoom, mi-am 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 ură, tat, cu at, s-ar putea să-ți scoate leco, m-au scoate leco, da, dar ce ne leco, s-a cabe loc să lep și mai înți. Ca va câte tot la pe zrata, arnișnul iarhi, ar gaiti șos, da, s-a șule ba condus, m-a scoate leco, mi-a scoate leco, mi-a mi-a rut, cu at, ce m-a șule ba ură, s-a mas, pe o sundă rotau, m-a șule ba ură, ჩვენ წუღუროთ ერთადერთი არქია მთელამ ხელა მასაში სატელევიზიო არხებისა რომელიც დღესდღეობით საქართველოს მაუწყებლობს ან კაბელით ან თანამგზავრით ან თქვა ეთერით რომელიც თქვა ფაქტიურად ესეთ ეროვნულ საქმეს ემსახურება ნუ აღსანიშნავია, რომ საკაბელო ტელევიზიებით საქართველოში ზუსტად 256.000 ოჯახი სარგებლობს. სტატისტიკური მონაცემები და გამოკითხვები ადასტურებს, რომ ერთსულოვნების მაყურებელთა რიცხვი როგორც საქართველოს ფარგლებში, ისე მის გარეთ გაცილებით მეტია. ისინი მაუწყებლობის აღდგენასა და ალტერნატიული სიხშირის გამოყოფას ითხოვენ. ესეთი ტელევიზიების გამორთვას თუ აპირებენ, ძალიან ცუდი იქნება, ძალიან ცუდად წავა საქართველოში მაშინ საქმე.
საპატრიარქოს ტელევიზიას თუ გამოგვირთავთ, მაშინ რა, ტელესერიალებს უყურო საქართველოს მოსახლეობა? საპატრიარქო ერთადერთ შეიძლება რომ დაჯდე უყურო, მოусმინო, შეისწავლო რაღაც ადამიანმა, ამასაც თუ გამორთავენ, არ ვიცი, მაშინ რა იქნება. ძალიან შეწუხებული ვარ ერთულოვნების არხი რომ გაითიშა. ერთადერთი არხია, რომელზეც შეიძლება ადამიან, რომელსაც ადამიანმა სიმშვიდე მიიღოს და რომელსაც უყურებს ერთადერთ ქართველი მაყურებელი. ისედაც ამ დაძებულ ცხოვრებაში ეს სატელევიზიო არხები საერთოდ აგიჟებენ ადამიანებს. აი, მოქმედებენ მათ ფსიქიკაზე და ეს ტელევიზია, ის ტელევიზია, რომელსაც ყველა უყურებს. იქნებ თხოვოდ ბატონ ბიძინას, რომ თავისი სიხშირეები პირველმა არხმა დაუწუნა მას, მაგრამ ერთულოვნებას მისცეს, ეს უფრო დიდი მადლი იქნება საქართველოსთვის. ჩემ ოჯახთან ერთად უყურეთ შირად, შვიდი თვის ლოცვებს ეს მაყურებლები ვართ და ძალიან გვეწყინა, რომ თქვენი მოწყვლობა შეწყდა. თქვენი ერთგული მაყურებელი ვარ, ხალხი ძალიან შეშფოთებულია ამ საქციელით, შეუწყდა საპატრიარქოს, საპატრიარქო არხს. ესე იგი, მოუწებლობა ჩვენება იქნება რამენაირად, ან სხვა სიხშირე მოგცენ, ან სხვა არხზე გავიდეს თქვენი მოუწებლობა, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ცუდი რაღაცა, ამას არ მოველოდით, რა თქმა უნდა, და მე იმედს გამოვთქვავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ალტერნატიულ არხს შემოგთავაზებენ. მნიშვნელოვანია ის გარემოებაც, რომ ახლახანს მომზადდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის წერილი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე, სადაც საქართველოს ეკლესიის მეთაური დავით უსუფაშვილს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებისთვის დამატებითი სიხშირის გამოყოფა სთხოვს. ტელევიზია ერთსულოვნება ზუსტად 4 წლის წინ 2008 წელს საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავრის ლოცვა კურთხევით დაარსდა. ამ ხნის განმავლობაში ტელევიზიამ და მისმა შემოქმედებითმა ჯგუფმა მწირი ფინანსური რესურსის მიუხედავად შეძლო საზოგადოების დიდი ნაწილის სიყვარული დაემსახურებინა. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ჩვენი ქვეყნისა და ერის სულიერი მხნეობისა და ერთსულოვნებისთვის მუშაობას კვლავაც სასოებითა და სიყვარულით სრული დატვირთვით, თუმცა საეთერო მაუწყებლობის გარეშე აგრძელებს.